საავტორო უფლებების დარღვევა, მანანა მენაბდე, ზურა, გირჩი, ჯაფარიძის წინააღმდეგ. Პოლიტიკოსის არჩევნო კლიპისათვის მუსიკოსის მიერ შესრულებული სიმღერის გამოყენება შესაძლოა 15000 ლარზე მეტი დაუჭდეს. Თუ დღის ბოლომდე ჯაფარიძე საჯაროდ ბოდიშს არ მოიხდის და კომპენსაციას არ გადაიხდის, დიდი ალბათობით დავა უკვე სასამართლოში გაგრძელდება. Ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც ჯაფარიძის გირჩი ინტელექტუალური საკუთრების უფლებას უხეშად არღვევს. ოქტომბერში კერძოდ 2 ოქტომბერს არჩევნებზე ამ სიმღერით ამომრჩევლის მიპატიჟება ზურა ჯაფარიძეს შესაძლოა ათასობით ლარი დაუჭდეს. გირჩი მეტი თავისუფლების ლიდერ საავტორო უფლებების დარღვევას ედავებიან. 33 წამიან პოლიტიკურ კლიპში გამოყენებული მუსიკის შემსრულებელი მანანა მენაბდეა. მუსიკოსი ამბობს, რომ მისი სიმღერა პოლიტიკური ოქტომბრის გზავნილად უნებართვოდ აქციეს. გამოყენებულია ისე, რომ მე არ ვიცოდი და ამას ქონდა პოლიტიკური სარჩული. მე ეს არ მომეწონა. მე ვინმეც კი არ უშლი ჩემი სიმღერის სიმღერას. მე უშლი მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ იყენებს ამას პოლიტიკური სარჩული. თუ ჯაფარიძის პარტია 6 ოქტომბრამდე ბოდიშს არ მოიხდის და ზიანს არ აანაზღაურებს, დავა სასამართლოში გადაინაცვლებს. იქ კი გირჩს ეს ბევრად მეტი დაუჭდება. კომპანიაში, რომელიც მანანა მენაბდის უფლებებს იცავს, ამბობენ, რომ ამის თაობაზე ოფიციალური განცხადება პარტიას უკვე ჩააბარეს. სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე მას აეკრძალება ქალბატონი მანანას საავტორო უფლების საჯარო განთავსება. დღეს მდგომარეობით როგორც არის ეს განთავსებული მის პირად Facebook გვერდზე, პოლიტიკური პარტიის Facebook გვერდზე და მას ასევე დაეკისრება 15 მაგი ჯარიმა საავტორო ჰონორარის 15 მაგი ოდენობით. ჯაფარიძის წინასაარჩევნო კამპანიაში მხოლოდ მანანა მენაბდის მუსიკა არის. მისმათ ვიდეორგოლებში ლედ ზეპელინის, დევიდ ბოუის და სხვა ცნობილი მუსიკოსების ჰანგებიც არაერთხელ გაჟღერდა. ჯაფარიძის გირჩელებს მუსიკა უნდათ, თუმცა ინტელექტუალურ საკუთრებას არ ცნობენ და ამბობენ, რომ მუსიკოსი მათგან არც ბოდიშს და არც თანხას არ უნდა ელოდოს. გირჩი თავის იდეოლოგიით ინტელექტუალურ საკუთრებას არ ცნობს. სერიოზულად რომ გითხრათ, მე თვითონ არ ვაპირებ ასევე პინკ ფლოიდს გადაუხადო თანხა, რომლის მუსიკაც გამოვიყენეთ ჩემს ვიდეოებზე, არც დევიდ ბოუის არ გადაუხდი, არც მაკალბატონს არ გადაუხდი. შესაბამისად, არანაირი განსაკუთრებული არც მიზნები არ ქონია. ინტელექტუალურ საკუთრებას, ანუ იმას, რასაც გირჩი არ აღიარებს, საქართველოს კანონმდებლობა იცავს. მუსიკის გამოყენების წესებს კი საავტორო და მომიჯნავე უფლებების შესახებ კანონი არეგულირებს. რა დაუჭდება ჯაფარიძის გირჩს მანანა მენაბდის სიმღერის პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენება, ეს ახლა სამართლებრივ გადაწყვეტილებაზეა დამოკიდებული.